გამარჯობა, მოვიგეთ ტენდერი. გადავ დეტეილინგდი და ბიზნესი რო გახსნა, ძალიან ბევრ პრობლემას შეაწყდები. სახელს დააკვირდი დეტეილინგი. რამდენად მომგებიანი არის ეს საქმე? შემოსავალი 4000 ლარი. ძალიან ფაქიზი თემა. 25% არ არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი. დავიწყოთ. გამარჯობა, მე ლაშა კახნიაშვილი ვარ, დეტეილინგ გარაჟის დამფუძნებელი. Da, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ დეტეილინგ ბიზნესის შესახებ და დაგკვირდით რომ გადავიღებთ ვიდეოს თუ რამდენად მომგებიანია ეს ბიზნესი საქართველოში. Მოკლედ დავიწყოთ. დავიწყებ საუბარს რითი დავიწყე და მე რატომ გადავწყვიტე უკვე ამასაც პასუხს გავცე. Მოკლედ 2010 წელი იყო და მაშინ ჰქონდა ავტოსამრეცხაო ბიზნესი. Მოკლედ ავტოსამრეცხაო ბიზნესზე რომ ბევრი არ ვისაუბროთ, მოხდა ესეთი რაღაცა რომ მოვიგეთ ტენდერი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროში და ოდესაც ტენდერი მოვიგეთ და მივედით სამინისტროში ხელშეკრულების გასაფორმებლად, მათ შემოგვთავაზეს რომ ნახეთ ჩვენ ეზოში არის მოწყობილი ავტოსამრეცხაო, უბრალოდ თქვენ იქირავეთ და ჩვენ სეზონშივე გარეცხავთ მოკლედ ჩვენს მანქანებს და აღარ მოგიწევთ ჩვენი დაუშვათ მანქანების შორს წაყვანა და ასე შემდეგ. Ხო და ესე მოხდი ჩვენ ფიზიკურ ავტოსამრეცხაოში, მანამდე ავტოსამრეცხაო ქსელი ჰქონდა, მაგრამ საკუთარი არც ერთი არ იყო. Კონტრაქტორები იყვნენ, ისინი თავენ სამრეცხაოთი მუშაობდნენ, უბრალოდ ჩვენ სისტემა შევქმნით, ასე რომ ვთქვათ, ჰაბი, სადაც ჩვენი ტალონებით ემსახურებოდა ბევრი სხვადასხვა სამრეცხაო. Და ჩვენი პირველი სამრეცხაო მოკლედ გაჩნდა ვაკეში, ჭავჭავაძის 59 ნომერში, მაშინ იქ იყო სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო და იქ გავხსენით მოკლედ ავტოსამრეცხაო, ესე რომ ვთქვათ, დაგვაძალეს. დიდად ჩვენ არ გვინდოდა, მაგრამ რომ გადავხედეთ, რატომაც არა. გავხსენით ავტოსამრეცხაო. Ხოლო ავტოსამრეცხაოს განვითარების პერსპექტივა ერთადერთი ის არის, რომ ან უნდა გააკეთო ქსელი და ძალიან დიდი სამრეცხაოები, და ეს პრობლემატურია, იმიტომ რომ ქალაქის ცენტრალურ უბნებში არ არის დარჩენილი ადგილები ავტოსამრეცხაოსთვის, ყველგან კორპუსები ჩადგეს იცით. ამიტომაც განვითარება უპოვეთ დეტეილინგში. Და 2010-ში რომ ავტოსამრეცხაო გავხსენით, 2011 წელს უკვე ჩვენ შევუკვეთეთ პირველი ქიმწვეთის აპარატი ეკოლაინში. Პირველები ვიყავით, მოკლედ ვინც ქიმწვეთის აპარატი იყიდა. Იქიდან ნელ-ნელა გადავ დეტეილინგდი და დღეს ავტოსამრეცხაო ბიზნესს საერთოდ აღარ გვაქვს, პირდაპირ დეტეილინგს ვაკეთებთ. Იცით, როგორი პრობლემების წინაშე ვდგავართ? პატიოსნების მეგეუნებით არა ჩემ გარაშში, ხა არ ეფიქროთ აქ ყველა უპატიოსნო ხალხი მუშაობთ, არა. მოკლედ პატიოსნების პრობლემა არის. არის კომუნიკაციის პრობლემა, არის პედანტურობის პრობლემა, არის ზრდილობის პრობლემა, მოკლედ ძალიან ბევრი პრობლემა არის. ეს ბიზნესი რო გახსნა, ძალიან ბევრ პრობლემას შეაწყდები. ამიტომაც იხსნება პანტაპოტით ეს ბიზნესები და იხურება სხვადასხვა მიზეზების გამო. ბევრი მიზეზი არსებობს თუ რატო შეიძლება იყოს ეს ბიზნესი რთულად საკეთებელი. მარტივი ნამდვილად არ არის. წარმოიდგინეთ, თქვენ გჭირდებათ ადამიანი, რომელიც თავის მაქსიმუმს გააკეთებს ამ საქმეში გასაკეთებელში, მაგალითად, გაწმინდავს მანქანას ისე, როგორც მას შეუძლია მაქსიმალურად. ესეთი ადამიანები პრობლემატური არის, იმიტომ რომ მას შეუძლია თავისი შრომის 100%-ს, მაგალითად, 70% დახარჯოს ენერგია და თითქოს მანქანა იქნება მოსაწონი, მაგრამ დეტეილინგი, რატო სახელს დააკვირდი დეტეილინგი? ანუ ზმნაში გარდაქმნილი დეტალიზაცია. ქართული შესატყვის ამ სიტყვას ატყვანა არა აქ, იმიტომ რომ დეტალი არის ზმნაში გადაყვანილი, ანუ დეტალი მოქმედებაში, ესე რომ ვთქვათ რა. რთულია ძალიან გააკეთებინო ადამიანს თავის მაქსიმუმი, როცა შეუძლია 50% იმუშაოს და ან შენ მოგატყუოს და ან დაუშვათ მომხმარებელი. რთული საკეთებელია ნამდვილად და 100 ადამიანიდან შეიძლება გამოდგეს ერთი. ამიტომაც არ არის მარტივი და არის ძალიან რთული. იმისათვის რომ გავიგოთ რამდენად მომგებიანი არის ეს საქმე, უნდა განვიხილოთ კონკრეტულ მაგალითს. ვინაიდან და რადგანაც ახლა ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ნებისმიერი რაოდენობის ავტომობილის მომსახურების ადგილი, ესე ვთქვათ ზონა, რომ გაგვიმარტივოთ ეს საქმე, მოდი ავიღოთ და გავაკეთოთ ისეთ ადგილზე, დავთვალოთ ჩვენ ეს ყველაფერი, სადაც ორი ავტომობილის ადგილია. სივრცეში, სადაც ორი ავტომობილი ეტევა, გვჭირდება ორი დეტეილერი. ერთი ერთ მანქანას მომსახურება, მეორე მანქანას მომსახურება. გავითვალისწინოთ ის, რომ ეს სივრცე აუცილებლად უნდა იყოს ყოველთვის შევსებული და მუდმივად უნდა იდგეს რიგი. დავიწყოთ. მარტივებით დავიწყოთ და მე უკვე გავართულოთ. ერთი ადამიანი, რომელიც მომსახურება ავტომობილის ინტერიერის წმენდას, მეორე ადამიანი, რომელიც მომსახურება პოლირებას და რომელიც მომსახურება ნანოკერამიკას. ასევე ის ადამიანი, რომელიც ინტერიერში მუშაობს, მას შეუძლია გააკეთოს ინტერიერის ნანოკერამიკა. ნანოკერამიკას ამდენს იმიტომ ახსენებ, რომ ნანოკერამიკა არის ძირჩემოსავლის ერთ-ერთი ძირითადი წყარო ამ ბიზნესში
და ჭირდება ნაკლები დრო და არის მაღალი შემოსავალი. Amitomats tu ვაკეთებთ პოლირებას, აუცილებლად ნანოკერამიკაც უნდა ვეცადოთ რომ გავაკეთოთ და თუ ვაკეთებთ ინტერიერის წმენდას, აუცილებლად ისეთი დეტალები რომლის დაკერამიკებაც შესაძლებელია, აუცილებლად უნდა გაკეთდეს იქ ნანოკერამიკა. Da, ინტერიერში ასევე შესაძლებელია კიდე პოლირება. Tu ვემსახურებთ მაღალი კლასის ავტომობილებს, პოლირებით პოლირება ძალიან ხშირად ჭირდება ინტერიერში. Მოკლედ დავიწყეთ. Დავთვალოთ ქართულ რეალობაში, თბილისურ ამბებში და თბილისურ პირობებში. Რომ ვიქირავთ ჩვენ ყველაზე ცუდ შემთხვევაში უკვე გამზადებული სვისი ფარტი, უკვე გარემონტებული, რომ ვიქირავთ, ალბათ საშუალოდ უნდა გადავიხადოთ თვიურად 600 ლარი თითო დასადგომ ადგილში. Ანუ თვეში ქირა გვაქვს 1200 ლარი. Მოდით დავისვენოთ 2 დღე კვირაში. Და ვიმუშაოთ 24 დღე თვეში. Მოკლედ 24 თვე რომ დღეში ვიმუშაოთ, უნდა ვიმუშაოთ დატვირთულ რეჟიმში. 24 დღეში ინტერიერის წმენდის სპეციალისტმა უნდა გააკეთოს საშუალოდ 20 ავტომობილი. 20 ავტომობილის გაკეთების ან შეკვეთის დასრულების შემდეგ მისი შემოსავალი, მოკლედ საბაზოდ რო ავიღოთ და ჩვენი გარაჟის ფასებით აართქვათ, ჩვენთან ფასი იწყება 350 ლარიდან, ჩვენ ავდგეთ და დავთვალოთ 200 ლარზე. ვინაიდან დამწყებები იქნებით და ვინაიდან დავშოთ ესე ბევრი მომხმარებელი არ ეყოლება, თქვენ ვერ დაიწყებთ და ფასებს ეხა ჩვენსავით ვერ დაადებთ, ხო? ჯერ ჭირდება სახელის მოხვეჭა. Amitomat davtvalot 200 larze 20 avtomobili. 200 larze 20 avtomobili ro davtvalot aris shemosavali 4000 lari. Anu sirtsem sadats itsmindeba interieri shemogvitana 4000 lari. Chven dakvcha ekha kide dasatvreli interieris keramika, interieris polireba da saetot erti boksi arda erti boksi romelis polilebis ari gankutvel jer ar dagvitule. Mogle tveshi gvaqs 4000 lari da vagzelebt datvlas. Ერთი ავტომობილის წმენდისას ხარჯი მეგეონებით საბრუნავ საშუალებებს და არა იმ ძირითად საშუალებებს, რომელიც ჩვენ გვჭირდება. Კომპრესორებს და ასე შემდეგ უკვე ბოლოს დავთვლით. ინტერიერის წმენდის დროს და ნანოკერამიკის დროს ჩვენი ხარჯი რა შეიძლება იყოს? ძალიან მინიმალური. Არა უმეტეს 15 ლარის. ხო და, როდესაც მივიღეთ შემოსავალი 200 ლარი, ხარჯი გვაქვს 15 ლარი. Dacă 185 lari. Ehla amas ჩვენ თავად ვაკეთებ და ჩვენთვის ვითვლით თუ ვინმე ხელფას გადაუხდით, ამის დათვლა თქვენთვის მომინდია. 185 ლარი დარჩა მოგება, რომლისთანაც შეგიძლიათ გასცეთ ხელფასი ან დაითვალოთ საკუთარი თავისთვის თუ თქვენ იქნებით ინტერიერის წმენდის სპეციალისტი. Გადავედით ეხა ინტერიერის იმ საკითხებზე, სადაც უფრო მაღალი შემოსავალი არის. ინტერიერის პოლირება, ავიღოთ Mercedes-ი S-კლასი, ავიღოთ Audi R8, ავიღოთ Range Rover-ი, Vogue-ი ავტობიოგრაფის ნავაროტით, ესე რომ ვთქვა. Maximum 250 ლარი, იქ არ არის იმ ხელა მაკაგონები, რომ ჩვენ დაუშვათ მოუდეთ რამდენიმე დღე, ამიტომაც სადღაც 4-5 საათიანი გულიანი მუშაობის შედეგად ჩვენ შეგვიძლია გამოვიმუშაოთ 250 ლარი. Ეს დაუშვათ გარაჟი არის ჩვენი ფასი. კი ბატონო, თქვენზე დავთვალოთ 150 ლარზე. 150 ლარი რომ იშოვოთ, დაგემატებათ დაახლოებით 4 საათიანი სამუშაო და მიიღებთ 150 ლარიან შემოსავალს. 150 ლარიან შემოსავალის რომ მიიღოთ, თქვენ დაგჭირდებათ ინტერიერისთვის განკუთვნილი პოლირების პასტა არაუმეტეს 10 ლარის. ოღონდ კიდევ ერთხელ გეუბნებით. Tu თქვენ მუშაობთ 150 ლარიანი მოგება გაქვთ, თუ დაუშვათ სხვა სამუშაოებს, გამოუთვალეთ იმას პროცენტი, რომელსაც გადაუხდით და ძალიან მარტივია რომ გამოთვალოთ შემოსავალი. Გადავიდეთ ინტერიერის ნანოკერამიკას. ინტერიერის ნანოკერამიკა ეს არის ძალიან ფაქიზი თემა. Ძალიან კარგად უნდა იცოდეს ნანოკერამიკა მას ვინც შეეხება და ვინც დაიწყებს ინტერიერში მის გაკეთებას. Და შემოსავალი არის ძალიან მაღალი. Nanokeramikis shesa nanokeramika ganskhodeba mtsarmoeblis mikhedvit meret kidebo svada svada modelebi ak tqavistvis gneba natchristvis gnebaws iseti natchristvis gnebaws romelits daushot ars tqavia da ars natcheri da ase shemdeg ak ukve momgebianoba aris zalyan magali qela detailing centchi interieris keramikis fasi ganskhodeba chventan ghirs araumetes 1500 lari ak shedis sruli da keramikeba interiershi ar arsebobs detali romelits ar da keramikeba მე მეეჭება რომ თქვენ თავიდან ასე შეძლოთ ნანოკერამიკა, მაგრამ რო ავიღოთ მარტივად ტყავის ნანოკერამიკა, თქვენ ტყავის ნანოკერამიკა შეიძლება დაახლოებით 150 ლარად, რომელიც ეყოფა სამ ავტომობილს. ხოლო თქვენ შეგიძლიათ სერვისი ჩაატაროთ 300 ლარად და მიიღოთ 900 ლარიანი შემოსავალი. 900 ლარიანი შემოსავალზე გექნებათ 750 ლარიანი მოგება, ერთ მანქანაზე გექნებათ ხარჯი 50 ლარი, მიღებული შემოსავალი იქნება 300 ლარი. Amitomats 250 lari, შეგიძლიათ დავუმატოთ ინტერიერის წმენდის სპეციალისტის შემოსავალს.
nu ai grept, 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 ai Tveși da va tepit. Sabolo jamshi, rom sheva jamot interieris detailingis mkhare, rogur shemosavali mkonda tveși, modi davitvalot. 20 automobili, romeli chven gavzmendet, shemosavali miwiget 4000 lari, kharji konda 200 lari, dakvcha 3800 lari. Asebe sam automobilze gavaketet interieris polireba, tito automobilze 150 larat, jamshi miwiget 450 lari shemosavali, kharji mkonda 30 lari da mogeba dakvcha 420 lari. Holo interiorist nanokeramica, gavaketet tqavis nanokeramica mkholod, avighet jamshi 900 lari, kharji mkonda 150 lari da mogeba dakvcha 750 lari. Sul rom shevkribot interiorist detailingis mkhare chvens garashi, ert tveshi ramdenad shemosavliani iqo, jamshi gamovida 4970 lari. Chveni garajis nakhivari shemosavali uke datulira, imtor interiorist mkhare dakavebuli iqo mteli tvis ganlobashi da mevighet 4970 lari shemosavali, ekha una gadavidet polirebas. Iraidan radganats 20 4 სამუშაო დღე გვაქვს და 2 დღე ვისვენებთ კვირაში, ამიტომაც ჩვენ 24 სამუშაო დღეს საშუალოდ უნდა მოემსახუროთ 8 ავტომობილს. ერთ ავტომობილზე 3 დღე. Ну, თუ ქარხნოცაღებავზე იქნება და შეღებილი არ იქნება 2 დღე, მაგრამ ხშირად, რა თქმა უნდა, საქართველოს შეხა ახალთახალი მანქანები არ დაყავთ ხოლმე დეტალინგ ცენტრებში, ამიტომაც საშუალოდ ზოგზე 2 დაგჭირდება, ზოგზე 4 დაგჭირდება და მოკლედ საშუალოდ გამოიყვანოთ 3 დღე და 8 ავტომობილი. Rua automobilis polirebis sașualo ghirebuleba, arvitruiro, ce engarași este, i se udabali pasirul de autolot, avigot huta silari. Huta silari, da, ce mi-i vrept, tu ești odhieta slarian șemosavals. Este holot polirebitan. Am odhieta slarian șemosavals, unda taima tos nanokeramica, da, sebe șușis nanokeramica, țaris nanokeramica, calke, șușis nanokeramica, calke. Rua automobilidan, urma automobilma, ce autolotro, gaketa, interieris, bodiși, exterieris, Zaris nanokeramica. 85% ar aris ძალიან მაღალი მაჩვენებელი, ეს აუცილებლად უნდა ხდებოდეს, ასე რომ მინიმუმ 85%-იანი ნანოკერამიკის გაკეთების კოეფიციენტი ქონდეთ გარაჟში. Ასე რომ არ ვთვლით ჩვენ რაღაც აბსტრაქტულ ციფრებს, თუ გააკეთებს ორი ავტომობილი მაინც ნანოკერამიკას, ჩვენ დაგვემატება საშუალო თითო ავტომობილზე 1000 ლარიანი შემოსავალი. Ამ 1000 ლარიანი შემოსავალს ყველაზე მაქსიმუმ დავაკლოთ 300 ლარიანი ხარჯი და ეს ნიშნავს, რომ 2000 ლარიანი დამატებით შემოსავალი გვაქვს და შესაბამისად 600 ლარი ხარჯი დაგვჭა 1400 ლარი მოგება. 25%-იანი კოეფიციენტით გამოთვალოთ ასევე შუშის ნანოკერამიკა, რომელიც ერთ ავტომობილზე ყველა შუშაზე ავიღოთ საშუალო ფასი 300 ლარი, ხარჯი ავიღოთ 80 ლარი, რაც ნიშნავს, რომ თუ 25%-იანი კოეფიციენტით გამოთვლით, 8 ავტომობილიდან 2 გააკეთებს, ჯამური შემოსავალი იქნება 600 ლარი, ხარჯი იქნება 160 ლარი, ხოლო წმინდა მოგება დარჩება 450 ლარი. Მოდით შევაჯამოთ ჩვენი გარაჟის მეორე მხარე, სადაც უკვე პოლირებას ვაკეთებთ. Ჩვენ მომსახურეთ 8 ავტომობილს, მივიღეთ პოლირებაზე 500 ლარიანი საშუალო შემოსავალი, ჯამში 4000 ლარი. Ამ 4000 ლარიდან ხარჯი მქონდა თითო ავტომობილზე 100 ლარი და დაგვჭა 3200 ლარი წმინდა მოგება. Ასევე ორ ავტომობილზე გავაკეთეთ შუშის ნანოკერამიკა და ორ ავტომობილზე გავაკეთეთ ძარის ნანოკერამიკა. Ძარის ნანოკერამიკიდან მიღებული შემოსავალი შეადგენდა 2000 ლარს, ხარჯი მქონდა 600 ლარი, დაგვჭა 1400 ლარი მოგება, ხოლო შუშის ნანოკერამიკაზე მიღებული შემოსავალი იყო 600 ლარი, ხარჯი მქონდა 160 ლარი და 440 ლარი დაგვჭა თანხა. Ჯამურად პოლირების ჩვენი გარაჟის პოლირების მხარემ შემოსავალი მიიღო 5040 ლარი. Საბოლოო ჯამში რომ გამოვიყვანოთ ერთი თვის მთლიანი გარაჟის შემოსავალი, ეს უნდა დავუმატოთ, რა თქმა უნდა, ინტერიერის მხარეს პლუს ექსტერიერის მხარე. 4970 ლარი, რომელიც მივიღეთ ჩვენ ინტერიერის დიტეილინგის მხარიდან, უნდა დაემატოს ამ თანხას 5040 ლარი, რომელიც მივიღეთ პოლირების მხარიდან. ჯამში გამოგვივიდა 10010 ლარი. ეხლა აქ რა არის გასათვალისწინებელი? აქ არის დათვლილი მოგება, მაგრამ არ არის დათვლილი ადამიანური რესურსი, არ არის დათვლილი ქირა და არ არის დათვლილი კომუნალური გადასახადები. Მე არ ვიცი თქვენ გარაჟ როგორ თვლით, დაუშვათ თავად უნდა იმუშაოთ თუ უნდა გადაუხადოთ ვინმე ხელფასი. ამიტომაც გავაგრძელოთ დათვლა და ვნახოთ როგორ შედეგამდე მივალთ. Მე დავთვლი რომ ამას აკეთებ თქვენით, ხოლო თუ თქვენ დაუშვათ ჩათვლით რომ უნდა ამუშაოთ სხვა, მაშინ უნდა გაითვალისწინოთ ის ხარჯი, რომელიც მას უნდა გადაუხადოთ ხელფასის სახით. ჩემს მიერ მიღებულ ციფრებს თქვენ დააკილით ის ადამიანური რესურსის ღირებულება, რომელიც თქვენ გიღირთ რომ ადამიანობა გაწიოს თქვენს გარაჟში. Gavagdzelot datvla,
ადამიანური რესურსის ღირებულებას არცვით, ანუ ეგრეთ წოდებულ ხელფას არცვით, უკვე აგეხსენით რატომაც, მაგრამ ვითვლით კომუნალურს და ქირის ხარჯს. Ქირა ვიცით 8200 ლარია, 10010 ლარს რომ გამოვაკლოთ 1200 ლარი, მივიღებთ 8810 ლარს. Ხოლო კომუნალური გადასახადის საშუალოდ ახლა 24 საათი 24 დღიანი სამუშაო თვის განმავლობაში არა უმეტეს 400 ლარისა, მე გეუბნებით რომ ზამთარში გაათბოთ, ზაფხულში გააგლოთ კიდევაც და დამატებითი 410 ლარი გავითვალისწინოთ გაუთვალისწინებელი ხარჯებისთვის და მოგება დავტოვოთ 8000 ლარს. ჩვენ გვჭირდება ჩვენს გარაში ორი ადამიანი, რომელიც იმუშავებს ინტერიერის დეტეილინგს ჩვენ აკადემიაში შევასწავლეთ 1500 ლარად. Ხოლო პოლირებას, ბიქსპოლებას და ნანოკერამიკას 1500 ლარად. Ანუ ჩვენ გვაქვს ორ ადამიანზე 3000 ლარიანი ხარჯი, რომელთაც მომამზადებთ და შემდეგ უკვე იმუშავებენ ჩვენს გარაშში. Ასევე გვჭირდება აპარატურა მაქსიმუმ 4000 ლარი ერთ ხარეს, მაქსიმუმ 4000 ლარი მეორე მხარეს. Მარტივად ჩამოვთვალოთ კერხერის პუზი, მეორადი შეგვიძლია შევიძინოთ, ისე რომ ბიუჯეტს არ გავცდეთ. ორთვლის აპარატი გვჭირდება დაახლოებით 500 ლარი. Გვჭირდება წყლის მაღალი წნევი ცეცხლის აპარატი, ეგრეთ წოდებული კერხერი, რომელიც პლუს მინუს 1000 ლარი შეიძლება მეორადი შევიძინოთ. Და დანარჩენი წვლილმანები, ჩოთქები, კაფები, რაღაც ქიმია და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ხარჯი 4000 ლარს არ გაიქცევა, ხოლო პოლირების აპარატები გვჭირდება 21-იანი აპარატი პლუს 15-იანი გადამყვანით, რომელიც დაახლოებით 1200 ლარი ღირს, ასევე გვჭირდება როტარული აპარატი, რომელიც 800 ლარამდე ღირს და პლუს 3-თავიანი 3 ინჩიანი გადამყვანი ექნება და პლუს მინი პოლირების აპარატი, რომელიც დაახლოებით 1200 ლარი ღირს. Ეს არის სულ რამდენი გამოვიდა, ესე იგი 3200 ლარი პოლირებას ეყოფა. Იქეთ 4000 ლარი პლუს 3000 ლარიანი სწავლა. 6000-10200 ლარში ჩვენ შეგვიძლია უკვე აგნიშნული გარაჟის გახსნა. ეხლა თქვენ ზედა დამოკიდებული რამდენად გიღირთ ეს ინვესტიცირება და შემდეგ უკვე ამ ყველაფერზე ზრუნვა და მოვლა. მე მაქსიმალურად მარტივად დაგითვალეთ ორ ავტომობილზე გათვლილი გარაჟი რამდენად შემოსავლენია. დანარჩენი ხა ხელფასი თქვენ გაითვალისწინეთ, მე არ ვიცი რამდენად გულუხი ხარ და რამდენს გადაუხდით, ხოლო დამატებით დეტეილინგის სხვა მიმართულებები, ცივადგასწორება, ფირის გადაკვრა, დამცავი ფირის გადაკვრა, ტყავის რესტავრაცია და ის სერვისები მოკლედ რომელიც ჩვენ გვაქვს, ამ ვიდეოს გამოხმაურებას დაუკვირდებით, თუ იქნება თქვენი გამოხმაურება, თუ იქნება კომენტარები, თუ იქნება არხის გამოწერა და ასე შემდეგ, ჩვენ გადავიღებთ სხვა ვიდეოებს. თუ არა და იყოს ეს დამწყებებისთვის, დანარჩენს უკვე პირადი კომუნიკაციის დროს აგიხსნით. გაითვალისწინეთ, რომ ჩვენ გვაქვს დეტეილინგ აკადემია, სადაც ამზადებთ კადრებს, გვაქვს დეტეილინგ შოპი, სადაც ყიდით იმ ყველაფერს, რასაც ჩვენ გარაჟში ვიყენებთ და გვაქვს ყველაზე მაგარი დეტეილინგ სერვისი საქართველოში, ეს არის დეტეილინგ გარაჟი თბილისში და ასევე ბათუმში. წარმატებები. Ha, valla çakadır.